დღეს ჩვენი გადაცემის ძირითადი მუსიკალური ნაწილი ჯგუფ ინსაიდს ეთმობა. ნინო ქათამაძესთან და ქოჩა ყაჭეიშვილთან ინტერვიუ ერთი თვის წინ ჩავწერეთ, მაშინ როდესაც ჯგუფი თბილისში იმყოფებოდა, ასე რომ არ გაგიკვირდეთ, დღეს ისინი ჩვენთან სტუდიაში არ არიან. მაშინ ასე რუბრიკა ინტერვიუ. Უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. დღეს მე ძალიან დიდი ხანია არ შევხვედრი ვარ ჩვენ ერთმანეთს. ჩვენ გვაკავშირებს ერთი რაღაცა ერთმანეთს. ეს არის ქალაქი ბათუმი. იმიტომ რომ მე ნაწილობრივ ბათუმში ჩავდიოდი ჩემ ზაფხულობიდან ზაფხულობით. თქვენ ნუ როგორც იტყვიან კარინოი ბათუმელები ხართ. შეგიძლია თქვა რომ ეს არის რაღაცა ესეთი ბათუმური საუნდი იმას რასაც თქვენ აკეთებთ. Мы ведь ходили ария, маши, раз так помнда, раз ყველა ქალაქს ახასიათებს თავისი რაღაც ხასიათი, ანუ შეიძლება აუცილებლად აისახება ალბათ ნებისმიერ ხელოვნების ჟანრში, გინ მუსიკა აკეთე, გინ ხატე, მაინც ჩანს და იგზნობა თითქოს რა იყო. ჩემთვის ყოველთვის რაღაც ესეთი ასოციაცია როა, რადგან არის ზღვა, რადგან ცოტა სევდაც შეიძლება მეტი აქვს ბათუმს ამ თვალსაზრისით ესეთ ეს რაღაცა ხო მუსიკაშიც არის იგზნობა ყოველთვის შეიძლება უფრო ესეთი შედარებით მე დავყავ მეტი მინორია ანუ შეიძლება რაოდენობა ვიდრე მაჟორი მე დავყავს უკვე საუნდი შიგნით მდგომარეობა მღელვარება თუ სიმშვიდე თუ ფერი თუ კენჭებზე ფეხის ხმა თუ ყველაფერი ერთად ტალღის ხმა ყველაფერი სულ დავყვება არასოდეს არ მქონია რომ აი სულ დავყვება არ მტოვებს მიუხედავად იმისა რომ აი იმ პერიოდში თქვათ არისო იმდენი ჯგუფი ბათუმში რაღაცა იქ დიდ ასპარეზი იმ პერიოდში იყო რომ თქვა თბილისამდე ჩამოხვიდით თორმე რა პატარა ქვეყანაში ვცხოვრობ დღემდე არის შეგზნება დღემდე რჩება ბათუმიდან ჩამოვიდა და ბათუმელი მუსიკოსი დღეს ყავთ თელი რიგი მუსიკოსების ბათუმიდან განსაკუთრებით ელექტრონიკაში არის რამდენიმე არტისტი მაშინ არისო ეს სცენა ასე ვთქვა და აი საიდან გაჩნდა უცებ ნინო ქათამაძე საიდან ჩამოვარდა საერთოდ მე სწავლობდი მუსიკალურ სასწავლებელში მე კიდევ უფრო ბათუმამდე დაცილებული ვიყავი ცხოვრების კოგულეთში ანუ კოგულეთის თემში ასე ვთქვათ საიდანაც ჰორიზონტი და ბათუმი ძალიან ახლოს იყო და როდესაც უკვე სასწავლებელში მოხვდი აი იმ დღიდან აი რამოდენიმე პერიოდში გავიცანი გოჩა და მთელი მუსიკოსები მთელი ის ინსაიტი და უშოთ უჩა რომელიც იყო ძალიან პატარა აი ძალიან პატარა და გიორგი ჭელიძე რომელიც დღეს ასევე ჩვენი წევრია უბრალოდ არის ხმის რეჟისორი და არის გარყვნილი წევრი. ინსაიტი პრაქტიკულად არსებობდა უკვე 95 წლიდან და მე არ ვიცი, არ არსებობდა სცენა, მაგრამ არსებობდა ქუჩა, მართლაც. აი, რამოდენიმე ადგილი თუ კი რამე კონცერტი მახსოვს, მახსოვს ქუჩის კონცერტი. ხო, ანუ იგი სახელოსნოში საღამოობით ეს არისო ის რომ აუცილებლად სცენაზე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. არც იყო მის საშუალება სიმართლე როგორ ყოველთვის როცა გამიტიგანებიურებული არავინ არ ყოფილიყო თ იმდროს დაჟე არც აქ მე მგონი. რა ვიცი, მოგინდა კონცერტი და ჩაატარე ხო და ეს დაგიდგეს აპარატი და ყველაფერი ანუ ასაშვალი არც იყო იმის ფიქრს ის ადგილი არ ქონდა რომ შენ ჭირდებოდა სცენა იმისთვის რომ ერთად ყოფილიყავით ხშირი შემთხვევაში გოჩა უფრო გწყალობდა რომ ვინაიდან გოჩა მხატვარია და სულით თავშესაფარი ყო გოჩას სახელოსნო სადაც ყველა მუსიკოსი და ყველა მხატვარი იქ იყრიდა თავს და ძირითადად პოეტებს და ძირითადად სიტყვის მუსიკის და ფერის სინთეზი ხდებოდა იმ ტერიტორიაზე ამიტომ იქედან მოყოლებული თუ კი რამე მყარია რაც დღემდე შღერს იოლე და ნაფთის გუმერი კიდე თუ აი ნებისმიერ აი თაური ადგილი ეჭირა სულს ურთიერთობის და რაც იმ პროცესის რაც დღემდე არ ტოვებს რა მუსიკა გაერთიანებდათ იმ პერიოდში ხა გოჩას ყველა პეიჯას როგორც პეიჯას ვიცნობ და თავიდან მოყოლებული ეს ჯერ კიდე აკადემიიდან მე ინტერპრეტაცია ქონდა პეიჯას ხა პელეს ვეძახი პელე რა ფეხბურთს თამაში დაიწყო არა არც შავი არც ფეხბურთს თამაშობს და მაინც რას უსმენდით მაშინ რა მოახდინა ყველაზე დიდი გავლენა ინსაიტის ჟანრობრივ განვითარებაზე სტილი როგორ ჩამოყალიბდა რამე კონკრეტული მუსიკა იყო რამე კონკრეტული მუსიკოსი იყო ვინმე ბჭა არა მე უფრო ეგ ის პერიოდი იყო როცა კონკრეტული შეიძლება ადრე იყო როცა იგივე სტუდენტობის დროს აქ როცა თბილისში უკრავდით და მაშინ აქაც კიდე აკადემიის დროს რაღაცა ჯგუფი სხვა არსებობდა მუშაობდით მაშინ უფრო იყო რაღაც ანუ რა მიმდინარეობაც იყო ზოგადად და რაც ანუ ითვლებოდა ყველაზე ისეთ ყველა ცდილობდით რომ იმ ჟანრში რაღაცა გვეკეთებინა და მე შეიძლება წამოვიდა ხო რაღაც სხვა ეტაპი წამოვიდა ცხოვრებაში დაჯექი და უცა სხვა მუსიკას უსმენ უკვე და 1 2 3 და გადაგიქე უამრავი რაღაცები ანუ ყველაზე დიდი ინფორმაციის
წყარო აი რაც კი შეიძლება და მაშინ თან მეგობრები წავს კიდე საიდანაც მოდის ეგ ზღვა ინფორმაცია შენინო ვიცოდით ყველაფერს მე ვისეთი კლასიკური ბაზა მქონდა უფრო და აი ვიცი რაღაცა საინტერესო მუსიკა მომწონდა ყოველთვის კი იცი რა ძალიან კარგად აი მეტაკლებად კარგად ვიცნობდი ასე ვთქვათ ბერძნულ მუსიკას ვინაიდან მე დავისა იქ სადაც მე დავიბადე ნახევარი სოფელი იყო ბერძნები სადაც ძალიან ბევრი აი თვითონის ფონეტიკა ჟღერადობა ფერი თვითონ მათი ტრადიციები გემოები არ ვიცი ყველაფერი ცხოვრების წესი ბერძნული პოპ მუსიკა თუ ფოლკლორი? ფოლკლორი, მათი ვინაიდან პატარაობაში ყველაზე საყვარელი ადგილი იყო ჩემ მათ ქორწილში, ვინაიდან სამდღიან ქორწილებს ატარებდნენ და სამი დღე ღეღამის განმავლობაში ცეკვავდნენ და მღეროდნენ, ვინაიდან მაშინ იყო ჯგუფი ელადა, რომელიც ესე დადიოდა ხოლმე და ხო, აი ეს პერიოდი მახსოვს სკოლაშიც, როცა გუნდი იყო, როდესაც იყო რუსული სექტორი, სადაც აი იმდენივე ბავშვი სწავლობდა, იყო რაღაცა სიყვარული ერთმანეთთან. ძალიან კარგად ვიცნობდი იმ მუსიკასაც, მაგრამ ახლოს მაინც უფრო ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი ადგილი ეჭირა კლასიკურ მუსიკას, თუმცა რაღაც საინტერესო რაც ახლოს იყო ჯაზთან, ახლოს პირველად მოსვენე თათოსა ყურაშვილის სოლო კონცერტი ჰქონდა შავთეთრ ტელევიზორში და ის კადრი დღემდე მაქვს, იმიტომ რომ ფანტასტიური იყო ჩემთვის. Არასოდეს გამიგი წვიმის სხვა ასაცაც უსწრის მელოდია ჩანს ათი ათას ფიცს კითხე ყველას კითხე გაზა თუ ჩემს გულში თვიმი Thank you.
I'm running.
როდის მოხდა თქვენთვის კონკრეტულად აი ეს გაბწყინება, ვთქვათ, მთელ საქართველოს გაიგო, რომ ასეთი ჯგუფი, ასეთი მუსიკოსები არსებობენ. როდის მოხდა აი ეს პოპულარიზაცია არ არის კარგი სიტყვა, არ მეყარს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როდის გაიგო საქართველოს, რომ თქვენ არსებობთ და თქვენთვისაც აი ესეთი ყველაზე პრინციპული მომენტი იყო, როდესაც გარდატეხვა მოხდა, ვთქვათ, თქვენს კარიერაში. Принципში ეგ ფესტივალი იყო, ლადომ რაც გააკეთა, ლადომ ბურდულმა. Sportis să sahleșim, mă sus, ჩამოვედით ხო მაშინ აი რუსეთთან MTV-ს იყვნენ ჩამოსული რუსეთ და რუსეთ ეს ვაბანკი იყო ჯგუფი ჩამოსული და ეს პირველი ისეთი გამოსვლა იყო ალბათ ფართო აუდიტორიასთან. პრინციპში როდესაც მოხდა აღიარება, იმიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება და როცა იწყებ რაღაცას, ყველაზე მნიშვნელოვანია რომ აღიარება, როდესაც შენ უკვე არა მარტო გაფასებენ და არა მარტო ღებულობენ, არამედ გაღიარებენ. ეს ძალიან კარგად დაგვრჩა ჩვენ, ვინაიდან ზიური ფესტივალი, როდესაც არამარტო კომპლიმენტები არის შეფასებაც და აღფრთოვანებაც და ის რომ შენ ამ სამყაროში მიღებული და ადგილი გიჭირავს, ეს ერთი. და მთავარიცით რა, ჩვენ იმდენი პერიოდი გავიარეთ, რაღაცა იმდენი პროცესი მიდიოდა და იმ ურთიერთობაში იმდენი რამე პრობლემები დგებოდა და მე დრო ჭირდებოდა ამის გადალახვას და ყოველთვის ვცდილობდით რომ ეს გადაგველახა. Арт კი მახსოვს გარდა ეს მიუზიკალში, როდესაც ქონდა კონცერტი და როდესაც დავინახეთ, რომ ძალიან ბევრი ძალიან ახალგაზრდა გოგი ძოძუაშვილთან ერთად ირაკლი ნადარეშვილი იყო ჩვენი პროდიუსერი მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა მღეროდა და სულიკოს ერთად. მაშინ როგორ გითხრა რაღაცას მიუხვით და რაღაცა წინ არაფერი არ ჩანდა, არაფერი არ ჩანს, თუკი შენ ყველა ნაბიჯს რასაც უკვე გავ მე ხედავ რომ შენ ეს გაიარეთ, თორე წინ რაღაცის დანახვა სულიც კი არა მაქვს, ვინაიდან მე ვიცი დაუშვათ რა მჭირდება ახლა მე რა, რომელი ბგერა და რომელი მდგომარეობა იქნება ჩემთვის, ჩემი სულის გავნათებელი, ვიდრე რომ სცენაზე გავნათებენ ძალიან კარგად. ეს უფრო ყოველთვის ალბათ ეს უფრო იყო მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი, ვიდრე მიზანი. ძალიან კარგია კარნეგი ჰოლში, მაგრამ ზუსტად ვიცი რა მჭირდება იმისთვის, რომ იმ სცენაზე რა მუსიკა უნდა ჟღერდეს და იქ ამდე მისვლა უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის, ვიდრე ის რაც იქ იქნება. ანუ პროცესი უფრო მნიშვნელოვანია რაც აქ გვიყვება. რა თქმა უნდა. არ არის ეს რთული, არ გწდებათ გული, რომ ამდენი ხნის მანძილზე არ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც აი ამ თქვა საორგანიზაციო საკითხებს. კი, გულწრფელად გეტყვით, რომ წყდება გული, ვინაიდან ამას მთელი თვე მეაქვს და ზუსტად ის თვე, რაც მე წლიდან წლამდე მაქვს დასვენება. პირადად მე ვერასდროს ვერ გავდივარ და ერთადერთი მოხერხებული დრო არის მარტის დასაწყისში, ვინაიდან ტურისტ ჩვენ ტურების დასაწყისია და გვინდა რომ ეს მოხერხდეს. და ითხოს დროს. თვითონ კონცერტი იმდენი კომპონენტი კი არის ადამიანები, ვინც გაგკეთებენ ორგანიზებას, მაგრამ ფასზე დაგიდებენ ბალკონში 50 ლარს. ყველა კომპონენტი უნდა გაითვალისწინო და დარბაზი უნდა იყოს საოცრად და მე მქონდა პრობლემა, ჩვენ მქონდა რამოდენიმე წელს უკან კონცერტი, როდესაც რეკლამა გავშვეს სხვა დროს. შეიძლება იქ რაღაცა სხვა ტექნიკური ამბავი იყო, რომელიცაც ჩვენ მე არ ვიცი და შეიძლება რაღაცეები დაემთხვა ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ ქონდა მომენტი, როდესაც იცი რომ დედამიწის ყველა კუთხეში და ნიუ-იორკი და იუჟნი სახანიზეც კი აშლაგი და საკუთარ თბილისში ნახევარი დარბაზი გიზის. ამიტომ აბსოლუტურად მშვიდად მობილიზებულად უკვე მე სპონსორების დახმარებით ბუნებრივია მე ვარ პირადად ორგანიზატორი ამ კონცერტის და არ დაგავიწყდა, ანუ შემიძლია დავამატრო სცენაზეც კი რაიდერში რაც გვიჭირდება, რაც გვჭირდება თავისი წყალით და ყველაფერს არ მოიწდება ის რომ ჩემი ბიჭები დარბაზში ან საგრიმეროში რა უნდა ედოთ. ანუ არა მარტო ის რომ აფიშა კარგად და დროულად იყოს და დარბაზში ბილეთი გაიყიდოს, არამედ ის რომ მუსიკოსებს რა უნდა ედოთ ყველაზე დიდი კომფორტი. და მინდა გითხრათ რომ რეკორდულ დროში გაიყიდა 1800 ბილეთი, ეს იყო 5 დღეში. არის შანსი რომ ნინო ქათამაძე რაღაცა პროდიუსერი გახდეს ახლა და ამითი დაკავდეს საერთოდ და გაერთოს. არ ვიცი, არ ამგონია, თუმცა აი გოჩაც ჩვენც ყოველთვის ნებისმიერ შემთხვევაში რაც კი გვაქვს შანსი ვინმე მუსიკოსის ჩამოყვანაზე ან აკაული მუსიკოსის ინფორმაციის მიწოდებაზე, ამასაც დრო ჭირდება, ამისთვის ნამდვილად არ დავიხევთ უკან. პროცესი რასაკვირველია, სასიამოვნოა, საინტერესოა, მაგრამ აი კონკრეტული მიზნები გაქვთ კარნეგი ჰოლი, ნუ ვახსენეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რა არის შემდეგი ეტაპი, როგორი იყოფა ეს
ეტაპები. როგორც შემდეგი ალბომი, რაღაცა შემდეგი კონცეფცია, მე მინდა მსოფლიო ტურნე, აი როგორც ჩვეულებრივი ცივილური ადამიანები, მე ვგრძნობ, რომ მე ზუსტად ვიცი, შემიძლია აღიარო კიდეც, რომ თავისუფლად შემიძლია რომ კონდეს დრო და არა ფინანსები იმისთვის ერთი წლის განმავლობაში დაუთმობდი თავს ტექნიკურად მომზადებას, საინფორმაციო მხარდაჭერას და ჩვეულებრივი მსოფლიო ტურნე იქნება და როგორც აქვს სხვა წარმატებულ მსმენელებს. ან ჩვენ შემთხვევაში ხდება ძალიან ეს ნაწილობრივ, ანუ ნაწილ-ნაწილ, ვინაიდან ჩვენ ვართ ჯგუფი, რომელსაც არ აქვს არც კლიპი, არც და ამ ინფორმაციის ბაზაზე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა წელიწადში 70-80 სოლო კონცერტი გქონს. თქვენ მე მგონი უფრო ოჯახი ხარ და რაღაცა იმას მაგონებს, აი ბოშების ისე ტაბარ უყოძით ვნება, რაღაცა უფრო ასეთი ისა გაქვს. ერთი კითხვა, რომელიც ესე გაჩნდა ძალიან სპონტანურად ნაწილობრივ Facebook-იდან მოვიდა. ინსაიტის ენა, რომელზეც შემღერი ზოგჯერ, რომელიც არ არის რაღაცა კონკრეტული ენა, სად იბადება ეს ენა? ის უტექსტო სიმღერები რა არის ეს და როგორ ხდება ეს? აფიქსირებ ამას საერთოდ? ინციფშია, ალბათ არც მე ხანდახან აი უკრავ დაუშვათ და ადამიანი რაღაცას ღიღინებს თავის ხო, ანუ მღერი ხო ტექსტი, ეგრევე ტექსტი ხო არ მღერი, ზოგჯერ არსებობს მელოდია და მე ზოგჯერ მე რჩნდება ტექსტი. ის ლამაზად ხდება ეს რაღაც დაალაგება ამ მელოდიის, ის ხშირად აი დარჩენ იგივე ოლე ესე დარჩა ხო ფაქტობრივად, აღარ არავის არ ვფიქრია რომ ეგ ტექსტი უნდა გაჩნდეს მე. კიდევ აქვს მეორე ძალიან საინტერესო ინფორმაციული დატვირთვა, როდესაც არა ქართულ სივრცეში შენ რაღაცა საკეთებს, ეს ჩვენ გვეხმარება იმ ჟღერადობის, რასაც ქართულ ამბას ახლავს, ქართული ფონეტიკა, ქართული ენერგეტიკა, არ სტანდარტული სივრციდან ამოდის და უფრო თავისუფალია, უფრო ინდივიდუალურია და იძლევა საშუალებას, რომ ახლოს მიხვიდე არა ქართულ ენოვალ მსმენელთან და ბგერებით, ან თუნდაც თუ ხარ ან რუსულ სივრცეში, ან უკრაინოსის, ან ამერიკ ნებისმიერ სივრცეში არ აქვს მნიშვნელობა, შენ შეგიძლია იქაური რაღაც ჟღერადობით უფრო ძალიან ახლოს მიხვიდრე, ვიდრე ჩვეულებრივი შემსრულებელი, როცა შეგიძლია ასევე ამას სიმღერა. რაღაცა ეს უნდა გამოუშვათ, მე მგონი, იცავეთ რა. ლექსიკონი და განმარტებები გაუკეთოთ და უმრავლესი მადლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ კიდევ არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს. თუნდაც ამ ეთერში და წარმატებებს გისურვებთ. მე ძალიან მიყვარხარ თქვენიცი და დაგვიმოწოდეთ თქვენი ყველა ჯგუფის წევრები, თქვენი ოჯახის წევრები.